ილია თან აი რაღაცნაირად აი თავიდანვე მართლა ერთი ბრძოლა ქონდა რომ ჩატარებული რო ჩაუწერე და იმდენად დარწმუნებული იყო რომ ქამარს მოიგებდა. ანუ ცოტა აი აი რაც მოხდა თითქოს ნანახია. ხო, აი პირველად იყო როცა აი სპორტსმენგან გამოვედი გაკვირვებული რომ ანუ ეგეთი თვით დაჯერებული როგორ ანუ მაშინ მითხრა კარგად მახსოვს რომ რო შევდივარო, კონკურენტი მე არ მყავს. ყველა სილუეტები არიანო იქო, ჩემი თავის კონკურენტი მე წავაგებო, ანუ თუ წავაგებო, მე წავაგებო, ისინი ვერ მომიგებენ ვერავინო. ხო, და იქ მაინდსეტია ყველაზე ძვირფასი რაღაცა რა. ხო, რა თქმა უნდა და რაღაც ორ დღეში ვნახე გიგა ჭიკაძე რა და მეთქი ილია მეთქი და მაგარია ნეტა ყველა ეგეთ ხოძე ვიყოთო რომ აი მებრძოლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ეგეთი იმითი შედიხარო რა. ეს მახაჩევზე ამბობდა ინტერვიუში რომ ნებისმიერი ჩოუკიო მითხრასო და იმითი მოგვდავა. ხო, ნებისმიერი და ანუ თან არ იცი ამას ეხა ის კონორი რო იძახის ეგეთ რაღაცეებს ან თრეშ თოქერი ვინმე რა, იცი რომ შეიძლება გამოვიდეს და სხვა რამე ქნას საერთოდ, მაგრამ ეს მართლა დარწმუნებულია რომ მაგას უზავს რა და ვერავინ ვერ შეაპარებინებს ეჭვს. ხო, თავიდან ხო ვოლკისთან ხო ეჭვის თვალით უყურებდნენ ამას რა, ავარდნილი იცი და ბავშვი არის, ბავშვს ეძახდნენ და რაღაცა და ვოლკიც რო გამოვიდა და თქვენს ბავშვსო დავაწყნარებო და რაღაცეები. გამოვიდა დავანოკაუტებო, დაანოკაუტა. გამოვიდა მერე ჰოლოვეისთან დავანოკაუტებო, დაანოკაუტა და ეხა მიდი და არ დაუჯერო რო იტყვის რომ ისლამს დავანოკაუტებო. თავის საყვარელი ჩოუკიო დარსი არისო და დარსით მოგვდავა.